მოგესალმებით მეგობრებო, კონა ყავს, დაზიანებას განახებთ, მსუბუქი დაზიანებით ჩამოვიდა. ბიჭებმა ეს კედლო გაასწორეს. ამაზე ბამპერი შეიცვალა, ორიგინალი ბამპერი დადგა ბამპერს. ეს მდგომარეობა აქვს, აი როგორც ხედავთ დატალღული აქეთ ამ მხარეს. ამაზე გვაქვს ძირითადად სამუშაო, აი ესეთი პატარა ხაროზები აქვს, ძირითადად ეს იქნება იმის გამო, რომ ალბათ დადების გამო ან ზემოდან რაღაცა ედო, შეიძლება ძველი მინაწოლის ქონდეს, მოკლედ აი ესეთი პრობლემა აქვს ბამპერსაც ძირითადად ნაკენჭრებში. ხო, სამუშაო გვაქვს ამაზე, ამას გადასვლით შევღებავთ ესე, რომ ამ კრილოზე არ გადავიდეთ. და ამას დავამუშავებ, ეტაპობრივად გადავიღებ, განახებთ ნელ-ნელა, როგორ გავიწევით წინ, ეს ყველაფერი იქნება დასამუშავებელი. ამ კრილოს ნაჭერში შევღებავთ, გვაქვს აქ საშუალება, რომ აი ესე შევღებოთ, იქეთკენ რო არ გადავიდეთ. მოკლედ ეტაპობრივად გადავიღებ, განახებთ, როგორ მივიწევით წინ. აი ესე მეგობრებო დაიგრუნდა, მოკლედ მზად არის შესაღებად, გაწმენდილი გვაქვს. ზედა მხარესაც წინა პლასმასაც წებო დავასხით, ველოდებით ეხლა შრობას. როგორც გაშრება ეგრევე გადავალთ საღებავზე და საბოლოოს გადავიღებთ, საბოლოო შედეგსაც განახებთ ორივე დეტალის, რა შედეგს მივიღებთ. მოკლედ დასრულდა, ჩვენმა გიომ აგვიწყო. ეს კრილო როგორც გახსოვთ, აი ესეა შეღებილი, აქეთკენ საღებავით არა ვართ გადასული. აქ უკვე პოლირება უნდა, აქედან უკვე თავის ფერი დაჯდება, ზოგადად შავ სიყვითლი აქვს. ეგ გაიშკურკება დაჯდება, მოკლედ აი ესე ყველაფერი იდეალურად გამოვიდა. ეს ჩვენი ბამპერი ყველაფერი აიწყო, აი ესე გემრიელად. აი ეს ტიპი გამოვიდა, მოკლედ. აი ესე აქაც ჯიგრულად ზის თავის ფერი, მოკლედ აქ კიდე დაპოლირდება, ეს ფერი კიდე გაღიავდება. იქიდან გამომდინარე ქარხნული ფერია, თავის სიყვითლით აქვს, ძველი ლაკი ასხია თან უკვე. და იქიდან გამომდინარე აქ აი ესეთი ოდნავ სხვაობა. იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე ყველამ კი ნახეთ საღებავი არის დასმული აქამდე, დანარჩენი დალაკულია, დაპოლირდება ეს ყველაფერი და დაჯდება თავის ფერებში. მოკლედ მანქანა მორჩა, აი ეს იდეალური მანქანა გამოვიდა. დაუზიანებელი მანქანაა, ფაქტიურად ეს ყველაფერი ქარხნულად აიწყო, ბამპერიც და კრილოც. ბიჭებმა ივაჟკაცეს, გემრიელად გააკეთეს ისე, რომ სხვაობა არ მიეცა არც ზაზორში არაფერში, აი ესე იდეალურად დაჯდა, კანტიც ესე გამოვიდა, თავის ფორმებიც აი ესე გამოვიდა კანტები. მოკლედ აი ესე რა. მადლობა ყველას, ვინც უყურებთ ჩვენ YouTube ხალხს, დაალაიქეთ, გიო ორი სიტყვით შემოგიფარგლეთ. რას იტყვი? გამოიწერეთ არხი და ვილაიქეთ ვიდეო.